იმაზე, რომელსაც ასევე რომელიც ასევე დედას ეხება, როგორც ირკვევა, დღეს გახლავთ მომუშავე დედათა საერთაშორისო დღე. ამიტომ ყველგან აღინიშნება ეს დღე და ჩვენ გვინდა ვისაუბროთ ამ მდგომარეობის მომუშავე დედის ორ პოლუსზე. ერთის მხრივ თითქოს ძალიან კარგი, როცა დედა მუშაობს, იმიტომ რომ პირადი მაგალითითაც და ზოგადად ცხოვრების ხარისხითაც ისიც არის რეალიზებული და მასთან ერთად მისი ოჯახიც, თუმცა არსებობს მეორე მხარე, როდესაც დედას უნდა რომ ასევე ძალიან კარგი მშობელი იყოს და ეს ორი მნიშვნელოვანი ასპექტი მისი ცხოვრებიდან გარკვეულ შფოთს იწვევს მასში, რამდენად კარგად გამოსდის ორივე და ხომ არ აკლდება შვილს რაიმე. ყოველ შემთხვევაში მე სწორედ ამ პოზიციიდან და ამ შფოთებიდან საუბრობ ახლა და ძალიან მიხარია, რომ შემოგვიერთა ფსიქოლოგი, ძალიან გამოცდილი და ყოველთვის დამამშვიდებელი ესე ვთქვათ, შეფასებები აქვს ხოლმე ყველაფერთა მიმართებაში, იმიტომ რომ ყველაფრის შესვლა და გამოსწორება შეგვიძლია. თუ კი გვაქვს რამე გამოსაწორებელი, ვისაუბროთ ამაზე. ფსიქოლოგი პაატა ონაშვილი შემოგვიერთა, დილა მშვიდობის, ბატონო პაატა. დილა მშვიდობისა, ძალიან მიხარია თქვენ გვერდზე ყოფნა. ჩვენც ნამდვილად უდაოდ და გავიაზროთ ეს ფენომენი, მომუშავე დედა. რას ნიშნავს ეს და რამდენად როგორ შეაფასებდით აი ამ სტატუსის მქონე მშობელს? როგორც მშობელს მომუშავე დედა? ძალიან კარგად შევაფასებდი, რა თქმა უნდა. დედა უნდა მუშაობდეს კიდევაც, უნდა ქონდეს თავისი მიზნებიც, უნდა მიილტოდეს ამ მიზნების რეალიზაციისკენ და ცხადია საზოგადოებისთვის კარგ რამეებს უნდა აკეთებდეს. ორი აზრი არ არის. ახლა შენზე კაი მაგალითი ამისი ძნელი არის, რომ ეს შვილისთვის მაგალითი იყოს. ერთის მხრივ შვილისთვისაც მაგალითი შეიძლება იყოს, ოღონდ რაღაცა პირობების დაცვის შემთხვევაში. ახლა ჩვენ ყველა ვგრძნობთ ბავშვს ყველაზე ძალიან რა ჭირდება? ჭირდება რომ გრძნობდეს რომ ის უყვართ რა და პირველ რიგში ეს ჭირდება დედისაგან. დედისაგან ჭირდება, მამისაგანაც ცხადია, მაგრამ პირველ რიგში დედისაგან ეს გრძნობა რომ დედა ყოველთვის რაღაცნაირ უხილავ კავშირზეა თავის შვილთან, სულ ერთია გვერდზეა თუ შორს არის და ამ უხილავი კავშირის ესე ვთქვათ ჩადება ბავშვში ან მისი გაბმა ყოველთვის შესაძლებელია, მაშინაც კი როცა გვერდზე არა ვართ, ბავშვის გვერდზე. თუ რაღაცა რჩევა იქნებოდა რომელიმე დედისგან თუ რა შეიძლება გააკეთოს, როცა ბავშვისთვის არა აქვს იმდენი დრო, რამდენი ცურდა, შეიძლება ვიფიქროთ რომ იქნება ბავშვი გახდეს ჰობი. აი რაღაცა ესეთი იდეა შემიძლია მოვაწოდო. შენ მერე მითხარი რამდენად ჩვენთვის ეგ ხო გვაქვს ახლა რაღაცა ჰობი არა, რაღაცები გვაინტერესებს, რაღაცები გვიტაცებს. გავხადოთ ბავშვი ჩვენი ჰობი და რაც დრო გვაქვს, ავიღოთ და შევიტანოთ კალენდარში, რაც გვაქვს დრო ბავშვისთვის გამოსაყოფად. აი ეს იქნება წუთები თუ საათები თუ რაც იქნება, ახლა შაბათკვირა მაინც არსებობს, რაღაცა დასვენების დღეები არსებობს. ხო გვაქვს კალენდარი ყოველას. აი ჩაიწეროს კალენდარში ამ საათიდან ამ საათამდე ეს დრო არის ჩემი შვილებისათვის, შენი ორი ბიჭისთვის, მესამე უკვე გაზრდილი არის, ხო? ან ერთ-ერთისთვის. იქაც მაწუხებს ინდისის კიდე რომ ძალიან ამაზე ხარ გადმოვერთეთ, ხო? თუ გამოვყოფთ აი ესეთ დროს, მე შეიძლება დავფიქდეთ როგორ გამოვიყენოთ ეს დრო მაქსიმალურად ხარისხიანად. ისე რომ ვთქვათ არ ვიყოთ გადართული სხვა საქმეებზე ამ დროს, სამსახურიდან გამოვეთიშოთ, ახლა ეს დედისთვისაც ძალიან კარგი იქნება რომ რაღაცა კვირის განმავლობაში თუნდაც რაღაცა 5-10 საათი კონდეს იმისთვის რომ გამოთიშული იყოს სამსახურისგან და ბავშვებთან ურთიერთობა დაასვენებს ცხადია. ოღონდ აი ესეთი ხარისხიანი ურთიერთობა რომ მოვიფიქროთ რას ვაკეთებთ მათთან ერთად, სხვადასხვა რაღაცეები შეგვიძლია ამ დროში შევთავაზოთ ბავშვებს, სამაგიდო თამაშიდან დაწყებული, თუ გარეთ ცუდი ამინდია და თუ კიდე კაი ამინდია და გაზაფხული პიკნიკებით და გასეირნებით და ჯობია ახლა სავაჭრო ცენტრს ბუნება ჯობია რა თქმა უნდა ეგეთ დროს რა და აი ამ ბავშვი ახლა მამაც თუ შემოუერთდება და იმ კალენდარს მამა იდეალური ხო ეჭვი არ მეპარება რომ კვირაში ორი დღე მაინც და სამი საღამო მაინც ასეთი ბავშვს რა თქმა უნდა მისცემს იმ განცდას რომ მშობლებისგან არ არის მიტოვებული, რომ ისინი არ არიან სადღაცა და ეს არ არის მიგდებული მარტო სკოლის თუ ბაღის თუ რა ვიცი სხვა ხალხის ანაბარად და აი ეს შესაძლებელია
გამოვყოთ უბრალოდ, აი დავყოთ, შეიძლება ეს შენ შემთხვევაში ტიკა? შეიძლება, კი, იმიტომ რომ აი ახლა ამაზეც ფიქრობდი, რამდენჯერაც ჩემ აი რა ისაც კიდე შფოთს რა მიძლიერებს, იცით რომ რაღაც დროს რო გავატარებთ ერთად, მერე ვხვდები რაღაცებს, როგორ დაეტყო და შეიცვალა ჩემი შვილი, რაღაც უფრო დამოუკიდებელი გახდა თითქოს ჩემთან ერთად გატარებული დროის შემდეგ. რაღაცა მეც დავინახე უფრო მეტი რაღაცები, რასაც შემიძლია კორექციები შევიტანო თუ პირიქით და აი ამასაც ხო დრო უნდა, აი ამ აი რაღაცა ხო აი ქალაქგარეთ რო გავსულოთ რამდენიმე დღე, ეს ჩემთვის არის ძალიან დიდი აღმოჩენების და დაკვირვების შესაძლებლობა. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვნად წაეხმარებოდა. ყველაფერი შესაძლებელია ბატონო პაატა, როგორც თქვენ ამბობთ, უბრალოდ რა გვიშლის ხოლმე ხელს იმისათვის, რომ ეს გეგმებად ვაქციოთ. აი გეგმად არასოდეს არ მიფიქებთ. აი ამას ახლა არა და ხვალე ხა ის თამაშობს და უშოთ კომპიუტერთან, ის მოწონს და ხვალ ვიზავთან შაბათკვირას ვიზავთ. სულ რაღაცა მომენტს ველოდები ხოლმე მე. ხო და ჩასვი გეგმაში. გეგმა ხო გაქვს რა? დღეს დილას ხო გეწერა გეგმაში, ადრიდან აქ მოსვლა, ეს როგორც მთავარი საქმე და ახლა მნიშვნელოვანია, ორი აზრი არ არის და ვერასდროს ვერავის ვერ ვურჩევ რომ მიატოვე საქმე დედავ და წადი ახლა დაუჯექი ბავშვს. ცხადია თავისი საქმე უნდა გააჩნდეს დედას, მაგრამ ასევე ხო შეიძლება ჩაწერილი იყოს აი ეს 2-3 დღე ქალაქგარეთ თუ 2-3 საათი. ახლა ქალაქგარეთ წასვლაც არის და ქალაქგარეთ თუ წავედით ქალაქგარეთ და ისევ ჩვენ მობი ლურში ვართ და ისევ საქმეებში ვართ და ისევ ეს რაღაციანად გატარებული აი ხარისხი ხო ხარისხიანად გავატაროთ ისე რომ ის დრო დათმობილი გქონდეს ბავშვისთვის და ვაჩუქოთ რა ჩვენი თავი ჩვენ შვილებს აი იმ დროის განმავლობაში ხო და ჩვენია ძალიან ამ რომ ვიცმენ ხო მე შეგარწმინე ხო არა ჩვენია ჩემი ესე გეგმა დაрасოდეს არ დამისახავს ასე ვთქვათ რომ კი ჩვენ ერთად მეცადინეობთ ყოველი დღის ბოლოს მაგრამ ეს არის საქმიანი ნაწილი ასე ვთქვათ არ არის აი ეს რაღაცა გამ სიხარულის წყარო ასე ვთქვათ ხო აი სულ რაღაცას ვითხოვ მათგან იმიტომ რომ ანტვითვას ვერ დაარქმევ ამას ხო ნამდვილად თუმცა ამ რამდენიმე დღის წინ ვიყავით მზიურში გავისეირეთ ზაღლი გავასეირეთ და სხვა თავში სულ ეზარებათ ხოლმე დავტოვოთ სახლი და როგორც კი დავტოვეთ სახლი რაღაც ყველა განთავისუფდა და ესე შანკი და შემჩემში მამ let's have fun ესე ხოლმე ვთქვი let's go დავდარბოდი დავზრებოდი ამ რაღაც საცოც კედლებზე და ისე მომეწონა, ისეთი მაგარი იყო ეს ყველაფერი, რომ ეს გეგმათ უნდა ვაქციო ბატონო. ხო, აი ხო ხედავ, ჩვენი შვილები საერთოდ ჩვენი მასწავლებლები არიან. ხო, არც ერთი ბავშვი არ იბადება ტყუილად. ცხადია, რაღაცა დანიშნულება და მისიაც მოაქვს, რაც უნდა შეასრულონ ამ, მაგრამ მეორე მთავარი დანიშნულებაა მშობლების მასწავლებლები არიან და მოდიან ისეთები, რომლებიც ჩვენ გვჭირდება და ამიტომ გულისყურით მოусმინოთ თუ რაღაცას გთხოვს და 1% შანსი მაინც არის რომ მასთან ერთად ეს გავაკეთოთ ახლა გთხოვს ვითამაშო დილამდეო არ ვიძახი აი ეს let's have fun ვიძახო აი ესეთ რაღაცას თუ გთხოვს აუყვეთ გავხდეთ ჩვენს ესეთი ბავშვები ახალგაზრდულები თინეიჯერულები ეჭვი არ მეპარება ისინი რომ ის ადამიანები და დედები რომლებიც ამას რეგულარულად აკეთებენ საქმეებშიც ბევრად უფრო წარმატებულები ხდებიან იმიტომ რომ იუმორი მატულობს ეს სიყვარულის განცდა მატულობს ხალისი გემატება სილაღეც ალბათ ხო სილაღე აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანი სილაღე, აი ის გავნავისწავლეთ, აჩქო ხა მე და შენ სილაღე, ხო? თუ არა უყუროთ ჩვენ შვილებს, ან ხა ჩემ შემთხვევაში უკვე შვილი შვილებს და ახლა იმათაყვე, ხო? გაიქცე, გამოიქცე და ესეთი ახალგაზრდული დედა და мама ყველა ბავშვი ჭირდა, მე ვცდილობ, რომ ვიყო ახალგაზრდული ბაბუა ჩემი შვილიშვილი, თამუსისთვის, აგერ რომ ვიყო 17 წლის ხდება, თურმე მეც გავიღე, მივდივართ, ჩოგბურთს ვთამაშობთ, მივდივართ, დავრგივართ და აი ბურთს ვთამაშობთ, ჩო რა ქვია, ვალიბოლს ხო აქტივობებს. ხო, აქტივობებზე, ხო, აქტივობები. იდეა მის გამოდის ხომ ერთო თქვენგან, თუ თქვენ უკვე ალბათ ჩადებდით ამ დიდ მარშრუტს, რომელიც გაღვივდა. დაინტერესდა თვითონ, როცა ჩოგბურთით დაინტერესდა და მე დითხან მთელი 2-3 წელი ველოდებოდი, რომ ივარჯიშოს და ახლა ერთად ვითამაშოთ და ისწელოდებოდა და შედგა და ახლა როგორც კი საშუალება გვა გავაგრძელებთ კიდევ ამას რა. აი ესე, თუ მაქს რაღაცა 1 საათი ბავშვისთვის, აი ჩავწერ იმას ამ საათიდან ამ საათამდე, მოდი არ შემაწუ რა არავინ და დაუთმო ეს ბავშვს თუნდაც ვილაპარაკოთ თუნდაც ვირბინოთ თუნდაც საშინაო დავალებებში დავეხმაროთ ან ეს არ არის რომ რას ვაკეთებთ მნიშვნელობა არ აქვს თავარია ამ მომენტში ვიყოთ თავიდან ბოლომდე ბავშვთან
როგორც სიყვარულის მაშუქებლები რა, შუქურები რა მათთვის იმ წუთას. აი თუ არ არის ამ ურთიერთობას მიჩეული ესეთი ტიპით, აი შეიძლება უკვე თინეიჯერ და რა თქცეულ შვილებთან ჩადოთ და ეს რაღაც სიახლოვე ესეთი არა საქმიანი სიახლოვე შეუყაროთ მარცვლები, თუკი ეს გამოვტოვეთ ეს ეტაპი და ძალიან ვიყავით გადართულების სამსახურებში მაგალითად. ახლა ჩემი გადმოსახედიდან ვიან არასდროს არაფერი არ არის და გამოუსწორებელი არაფერი არასდროს არ ხდება. ამიტომ თინეიჯერებთან შეგვიძლია დავიწყოთ ურთიერთობები სუფთაფურცლიდანაც კი. ოღონ საფუძვლად რას დაუდებთ? მაგალითად დაუდებთ მოსმენას და თანაგრძნობას. მათი მოსმენა და თანაგრძნობა ეს არის ალბათ ის აი სამაშველო რგოლი თუ როგორ ქვია რომ გადაუგდებენ ხო რომელიც გადაარჩენს ამ ჩვენს უკვე თითქმის გაზრდილ ბავშვებს. მაგათ ჭირდებათ ეხლა ბავშვ ჩვენ გვახსოვს ჩვენი ასაკი მაგ პერიოდში და ჩვენი თავი და ეგ არის ემოციების მოზღვავების დრო, როცა ეს ემოციები არიან წინააღმდეგობრივი რა თუ გაი ხსენებ ხო აი გიხარია და უბედური ხარ ერთად რა გიყვარს და ვერიტან ერთად რა ესე ერთად ან ამწუთას ბედნიერი ხარ და 10 წამში აბსოლუტურად უბედური ხარ და როცა ასეთ ემოციებში არის ადამიანი თინეიჯერი იქნება თუ ზრდასრული ვინც გინდა მას რა ჭირდება ვინმე გამზიარებელი ჭირდება ამ თავისი ემოციებისა და არასდროს არ ჭირდება ჭკუის დამრიგებელი რომ ტყილა ნერვიულობ და ახლა შენ მაგაზე ტყილა აიშალე ნერვები და ახლა შენ მაგი რო გიყვარს ეგ ხო სისულელია არა თუ რამეს განიცდიან, მოусმინოთ, ოღონდ მოусმინოთ თანაგანცდით, თანაგრძნობით, დაუთმოთ აი ეს რაც გვაქვს გამოყოფილი დრო მათთან, აი ესეთ გულითად ურთიერთობას მოსმენას და აქ საოცრებას ხვდები ხოლმე ყოველთვის როცა მე გამომდის მოусმინო თინეიჯერებს. რაღაცა პერიოდის მერე თავის თავს რო ამოწურავენ, მერე რაღაცა ვაკუუმი ვითჩნდება, როცა ახლა აქეთ იწყებენ შენ მოსმენას. აი ეგ რა მაგრა გჭირდება კიდე რომ ახლა ჩვენი აზრი მოისმინო. ხო, ოღონდ ხო მოგვისმინონ, ოღონდ თან შეგვიძლია ახლა ჭკუაც დავარიგოთ, რაღაცა რჩევაც მიიღოთ. მანამდე ჭკუის დარიგება არ არის ხო საჭირო? მე მგონი ჯერ მოსმენა. ხოლოს მენელობა. ჯერ მოსმენა უნდა, ხო, ჯერ მოსმენა უნდა და ჭკუის დარიგება ყოველთვის შეგვიძლია კეთილი რჩევით რო შეიცვალოს. დაან განსხვავდება კეთილი რჩევა ჭკუის დარიგებას და იმითიც როგორც გამოითქმება და იმითიც როგორც აღიქმება, იმიტომ რომ კეთილ რჩევას უფრო მიყვებიან ვიდრე თავში ჩაკაკუნებას. ხა მე და შენაც ეგრე არ ვართ, ეხლა ვაღიაროთ. რა საკვირველია, აბა? აბა, რჩევას ყოველთვის მივიღებ. ყოველთვის, ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ სამსახურში, ნებისმიერ ადგილას, მაგრამ აკონიანს ხნევა არ არის. კარგი. ბატონო პაატა, აი, ახლა ხან საუბრობდით იმაზე, რომ რაღაცა ჩვენი ბავშვობა სხვანაირი იყო ჩვენ შვილებთან თუ შევადარებთ პარალელს გავავლებთ. ჩვენი მშობლები და ჩვენი ურთიერთობა სხვანაირი იყო. ანუ ადრე ცოტა უფრო მომთხოვნად ექცეოდნენ მომუშავე მშობლები შვილებს. ესე გავიზარდე მეც, რომ ეს უნდა მექნა, ეს უნდა მექნა, წინააღმდეგობის უფლებაც არ მქონდა, მაგრამ მაინც სულად არ ვიხსენებ ჩემ ბავშვებას, მიყვარს ძალიან. და აი, ეხლანდელ ბავშვებს სულ რაღაცა უნდა შეურჩიო, სიტყვა, ემოცია, სულ რაღაც განცდებში უნდა იყო მასთან ერთად. რა შეიცვალა? მე მგონი ესეც იწვევს ჩვენში შფოთვას, რომ ჩვენ სხვანაირი მაგალითები გვაქვს ნანახი და ახლა სხვანაირია თითქოს საჭირო და რამდენად ვიცით ეს სხვანაირი ურთიერთობა ჩვენ შვილებთან. სამყაროა უკვე სხვანაირი და შეიცვალა. ხო და თქვენ თქვენ სხვანაირი ბავშვობა გეკნებოდათ ბატონ შალვასგან გამომდინარე, ასე მგონია, მაინც უკვე ჩანასახში იყო ეს ახალი მეთოდიკა, რომელიც დღეს იკიდებს ფეხს ჩვენს ცნობიერებაში როგორც მშობლების. თქვენ თუ ხედავთ ამ სხვაობას და თუ ხედავთ აი ამ ცვლილებებს მშობლებში? კი, რა თქმა უნდა, როგორ არ ხედავ. და საჭიროებად გას თუ არა ამისი რეალურიც? კი, როგორ არა. ეხლა ჩემი ბავშვობა რო ახსენე, მართლაც მე რო დავიბადე დედა ჩემი და მამა ჩემი ბავშვებს ეძებდნენ ექსპერიმენტებისთვის. ხო იცი რომ ცდები ჩაეტარებინათ ბავშვებზე და ატარებდნენ კიდევაც პირველ კლასებში ბევრგან, მაგრამ ეხლა მეც გამოვჩდი როგორც კაი ექსპერიმენტო ეგზემპლარი და ჩემზეც ბევრი რაღაცა გამოიცადა, ცხადია და ურთიერთობა ერთნაირი არასდროს არ იქნება. კი, ჩვენ მშობლებს სხვა ურთიერთობები ქონდათ ჩვენ
ჩვენთან. სიმკაცრეც შეიძლება იყოს, ახლა შეიძლება ვთქვათ ნაკლებია, რომ გითხრა სიმართლე. ხო, გამოგხედავდა რომ ხდებოდი რაც უნდა გიქნა. ხო, ეხა, ეხა ნაკლები სიმკაცრე არ არის დამიჯერე რა. არა, არა, ეხა რასაც უყურებ, ეხა როცა მოდის ერთ-ერთი მშობელი და მეკითხება ასეთ კითხვას, რომ ერთი მასწავლე როგორ უნდა დავსაჯო ეკოლოგიურად ეს ჩემი შვილი რა, რომ ძალიან არ დაუზიანო ფსიქიკაო რა. ანუ ეს დამსჯელობა სიმკაცრე არის და სიმკაცრე არ იყოს, ამასაც არ უთქვი. სიმკაცრე არ არის ცუდი ამბავი. ცუდი ამბავი არის სიმკაცრე სიყვარულის გამოცვლილი სიმკაცრე რა. აი თუ იმ მომენტში როცა მშობელი სიმკაცრეს ავლენს, ბავშვი გრძნობს, რომ ის უყვართ, მშობელიც გრძნობს, რომ ამ მომენტში მართლაც არის სიყვარულის განცდა მათ შორის, მაშინ სიმკაცრე სულ სხვა სახეს იღებს, სხვანაირადაც აღიქმება. შედეგი სხვა. კი, ერთი მწვრთნელი მახსოვს, სპორტის მწვრთნელი იყო ესეთი გამორჩეული და იმისთანა მკაცრი იყო ყველა ბავშვებთან. აი სულ ეუნებოდა, სულ მითითებებს და ისე იუტოდნენ მაგის კინე მაგასთან ეს ბავშვები. ხო და რო დავაკვირდი, ძალიან უყვართ თურმე. ანუ სიმკაცრე გვერდზია, უბრალოდ პარალელურად და თან კიდევ რაღაცას ისეც აკეთებს, რომ აყვარებს ამათ თავს რა. აი ეს პირველია, ეს მთავარია, სადაც მოახერხებთ რომ შევაყაროთ თავი, იქ მკაცრი სიტყვაც, მკაცრი სიტყვა ისეთი აღარ არის და სულ სხვანაირად აღიქმება. ანუ გავაგრძელო ჩემი დატვირთული სამუშაო ცხოვრება, ბატონო პაატა. და არ ვინ ერვიულოთ ამაზე. აუცილებლად უნდა გააგრძელო და ეჭვი არ მეპარება, ეს დატვირთული სამუშაო უფრო ეფექტურიც გახდება, თუ გექნება ბედნიერი წუთები საკუთარ შვილებთან. ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის დავშვიდი, დავწნარდით, ვაქციოთ ჰობად ჩვენ შვილებთან ურთიერთობა და მე მგონი რომ მართლა ძალიან კაი იდეა იმისათვის რომ მივიღოთ ის, რაც ძალიან გსურს. მომუშავე დედები, ვისი დღეც არის დღეს და ასე ბედნიერი შვილები დედებთან ურთიერთობაშიც. მადლობა ძალიან დიდი.